რა თქონდა იქ საფრთხე არსებობდა რომ უარესობისკენ შემოეტრიალებინა თბილისის აქციას აქამდე გაწეული ჯაფა თბილისი განსაკუთრებული ზონა ეს ალბათ ზოგადად დამახასიათებელია დედაქალაქებისთვის რომ დედაქალაქი ყოველთვის სხვა არის და დანარჩენი ქვეყანა სხვაგან იმყოფება ხოლმე კულტურულად, სოციალურად, ეკონომიკურად, რა თქმა უნდა პოლიტიკურადაც. საქართველოში ხა მთელი ძალაუფლების ცენტრი არის სწორედ თბილისში, კონცენტრირებული თბილისი წყვეც ყველაფერს, შესაბამისად თბილისი სხვანაირად არის მოწესრიგებული, აქ შანტაჟის და ზეწოლის ბევრად უფრო მეტი მექანიზმი არსებობს ძალაუფლების ფლობელთა მხრიდან, ვიდრე ვთქვათ იქ, სადაც ძალაუფლება შედარებით უფრო სუსტია, ანუ პერიფერიებზე. რატო შეიკრდნენ ისინი ნამახვანის მოძრაობის წინააღმდეგ? იმიტომ რომ რეალურად დაინახეს, რომ დემოკრატიულ პირობებში ამ მოძრაობას ბევრად დიდი ძალა აქვს, ვიდრე ყველა პოლიტიკურ პარტიას ერთად აღებულს. იმიტომ რომ პოლიტიკური პარტიები ქვეყანას მართავენ ზეწოლის მექანიზმებით, სახელმწიფო რესურსების და იმ გიგანტური ფინანსური რესურსების მეშვეობით, რომელიც მათ აქვთ. შესაბამისად მედია საშუალებები და ასე შემდეგ. და დაინახეს, რომ შური და კონკურენცია კი არა, ერთად გადაული და მათ მომხრეობასაც და ყველაფერსაც. ანუ ნამოხვანის მოძრაობა იმდენად სწრაფი ტემპით ფართოვდება და მთელ საქართველოს მოსახლეობას მოიცავს, მათ შორის ემიგრანტებსაც. და უცებ ვხედავთ, რომ დემოკრატიული თვალსაზრისით, რომელიც არ გაგვაჩნია, ვითარება რადიკალურად შეიცვალა. ეს ერთი სადღაც დიდი ნაწილისთვის ქვეყნის უცნობ ხეობაში პატარა კარვებში დაწყებული მოძრაობა გადაიქცა დიდ ზვირთად. მათ მოძებნეს ზუსტი და ადეკვატური ენა, რომლის მეშვეობითაც შეიძლება სწორედ გასაგები გახადო და გარეთ გამოიტანო ის პრობლემები, რომელიც დღეს საქართველოს მოსახლეობის აბსოლუტურ უმრავლესობა, შეიძლება ითქვას 90%-ს აწუხებს და ეს არის გადაუდებელი პრობლემა. მათ შეძლეს ის, რომ სწორი ენა ეპოვნათ და ამ ენაზე გადმოეტანათ ეს სათქმელი. ისე რომ გულზე მოხვედრო და ყველას, ვინც მათი მსმენელი არის. სოციალური კრიტიკის ენაც საკუთარ თავზეც ვიტყვი. ეს არის ძირითადად არის აკადემიურ სფეროში ნასწავლი თეორიული ნაშრომების ათვისებით და გააზრებით და დაკონსპექტებით და გათავისებით და პლუს კიდევ დაკვირვებით. ანუ სოციალური კრიტიკა საქართველოში, როგორც აკადემიური სფეროდან წამოსული მოვლენა, არის დამკვირვებელი. უშუალო მონაწილეები ამისი არ ყოფილვართ. აი, როდესაც უსმენდი მე მარიტა მუსელიანს და ის ლაპარაკობდა კოლონიზაციაზე და კოლონიურ პოლიტიკაზე, განსხვავებით თქვათ ისევ და ისევ ამ აკადემიურ სფეროს ჩვენი წრის წარმომადგენლებისგან, რომლებიც ასევე ლაპარაკობდით კოლონიზაციაზე, დავინახე უზარმაზარი განსხვავება. 100% შეიძლება ერთსა და იმავე აზრს გამოვთქვამდით, მაგრამ მარიტა მუსელიანის შემთხვევაში ეს იყო პირადი გამოცდილებიდან ალაპარაკები. მარიტა მუსელიანმა და საერთოდ ნამოხვანის მოძრაობამ იცის ის, რაზეც ლაპარაკობს და ჩვენ ვიცით დაკვირვებით და არა პირადი გამოცდილებით. ენა დავინახეთ, რომელიც ცოცხლად ფორმირდება პროცესში, აი ზუსტად იმ წნეხის ქვეშ, რომელსაც ისინი ყოველდღიურად განიცდიან. ფიზიკური ძალადობის ქვეშ, რომელსაც პოლიცია ახორციელებს მათზე, სახელმწიფო ახორციელებს მათზე და ეს ენა არის აი ამ ბრძმედში გამობრძმედილი ენა და არა ნასწავლი ენა. ანუ ის ენა იბადება ყოველდღიურად და ყოველდღიურად ფართოვდება. და შესაბამისად აი ჩემ სრულ განსვიფრებას და აღფრთოვანებას იწვევს სწორედ ის, რომ 30 წელი დაგვჭირდა ჩვენ იმისთვის, რომ რეალური პრობლემების ენა დაბადებულიყო საქართველოში. და ის ისევ და ისევ საოცარია, რომ ის ვერ გაჩნდებოდა აკადემიურ წრეებში. რომ არიცი, რაზე ლაპარაკობ და შენი მოდელი გინდა მოარგო რეალობას და ის ან დაემთხვევა, ან არა. და ეხლა გვაქვს შემთხვევა იმისა, რომ აი ამოიზარდა მიწიდან ეს ენა.
აი ძალიან საინტერესო არის თვითონ ეს კარვის და ბუნებაში გასვლის, სახლიდან გამოსვლის და ბუნებაში გასვლის და საჯარო სივრცის საკმაოდ ესეთი არქაული ფორმა, მე ვიტყოდი, ძალიან ძველი ფორმა, ტრადიციული ფორმა, საფიხუნოს სახით. აი ეს არის აგორა. ბერძნული აგორა, აგორა, ან ქართული საფიხუნო. აი ეს არის საფიხუნო, სადაც ადამიანები იკრიბებიან და ქმნი იმ სივრცეს, სადაც შესაძლებელია ადამიანების თავშეყრა, აზრთა გაცვლა, გამოცვლა და სწორედ აი ეს აზრების შეჯერება ბადებს ახალ ენას. განსხვავება რა არის, რომ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ფორმალურ დონეზე თუ შევხედავთ, რუსთაველის პროსპექტზე დგას კარვები, იქაც დგავენ ჯვრებს, გამოაქვთ ხატები ან გამოაქვთ სხვადასხვა ტიპის ვიზუალური მასალა და მას რადიკალურად განსხვავებული შინაარსი და ფუნქცია აქვს, ვიდრე იმას, რაც რიონის ხეობაში, იქაც კარავიერი, იქაც ჯვარი არის და იქაც ხატი არის. განსხვავება არსებობს ამას შორის. ამ რელიგიური ტერმინის გამოყენება უხდება სწორედ ამას, ცხოველმყოფელობას, ამ სიმბოლოსი, იმიტომ მის უკან დგას ის მნიშვნელობები და ის შინაარსები, რისთვისაც ეს სიმბოლო გაჩნდა. და თბილისში ხედავ ჯვარს კომბლის ფორმით, როგორც იარაღს ვიღაცის საცემად და დასაჭაგად. თბილისში დადგმული კარავით, ჯვარით და ყველაფერი არის ბუტაფორია. დემოკრატიული შინაარსის ლოზუნგის უკან ხედავ, რომ ეს არის რაღაცა ბოროტება იმალება. ანუ ის თავს გაჩვენებს ისე, რომ ვითომ დემოკრატიული შინაარსის სიმბოლო არის სინამდვილეში დემოკრატიის მოსპობის სიმბოლოდ გადაიქცევა. გლის ხახაში ჩამოდიხარ, როდესაც თბილისში ჩამოდიხარ, არა? იმიტომ რომ აქ არიან ჩაბუდებულები და აქ ბინადრობენ საქართველოს მასშტაბით ყველა პროვოკატორი აქ ბინადრობს, არა? და რა თქმა უნდა, ამ მოცემულობაში ძალიან დიდი სირთულე იყო, რომ ისინი გაიმარჯვებდნენ იმით, რომ ადვილად წამოაგებდნენ აი სწორედ ამ პროვოკატორებთან ბრძოლაში გამოუცდელ ადამიანებს. მაგრამ შედეგი მივიღეთ სულ სხვა. აი ეს ჩამყაყებული მკვდარი ქალაქი, სადაც არაფერი არ ხდება, ყველას მობეზრებულია, ყველამ ვიცით, რომ ჩვენ ბუტაფორიებში ვცხოვრობთ, რომ მთავრობაც და ოპოზიციაც ეს არის რაღაცა ბუტაფორია და ყველაფერი, რასაც აქ ხედავთ, არის მოჩვენებითობა. უცებ აი ამ მკვდარ სივრცეში შემოდიან ადამიანები და საძირკველს ურყევენ, შეაჯანჯღარეს, შეგვაჯანჯღარეს ყველა. წაიღო ბევრად დიდი მხარდაჭერა თბილისიდან, ვიდრე აქამდე იყო. იმიტომ რომ აქამდე მაინც ისევ და ისევ ძალიან ვიწრო ჯგუფები იყვნენ ჩართული ამ მოძრაობაში, რაც მოსალოდნელი იყო, აი თქვათ იგივე სოციალური კრიტიკის პლატფორმაზე მდგარი ჯგუფები იყვნენ და ეს არაფერი სიახლე არ იყო, ანუ ეს ჯგუფები ყოველთვის ყველაფერში, რაც სოციალურ კრიტიკას ეხებოდა, მუდამ აქტიურად იყვნენ ჩაბმულები. აი აქ დავინახე, რომ უკვე ისეთი საზოგადოება გამოჩნდა, რომელი და გამოჩნდა სრული გულწრფელობით და მათ ეგზისტენციალურ საარსებო პრობლემებს შეეხო ეს მოძრაობა, მათ გულებს შეეხო ეს მოძრაობა, რომელიც აქამდე სრულიად აპოლიტიკური იყო და განზე გამდგარი იყო. აი ეს იყო ჩვენთვის მართლა გამაოცებელი მოვლენა და განმაცვიფრებელი მოვლენა, რომ სხვა ტიპის დარაზმვა დაიწყო და გააქტიურება თბილისში. ჩვენი დამყაყებული ცხოვრება შეაჯანჯღარეს და გააცოცხლეს მათ. და აი ეს წაიღეს უკან.